მოგესალმებით მეგობრებო, მოგესალმებით დღეს ცოტა ექსტრავაგანტულად გამოვიყურები. ესეც ჩემი დიზაინით მოქსოვილი შალია და მოკლედ პრეზენტაციას ვახდენ ჩემი მოქსოვილი რაღაცეების. Ქსოვა აწყნარებს ნერვებს და ქსოვა არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება იმის, რომ იყო გახდე შემოქმედი. Თუ შეგიძლია ქსოვა, დაჯექი და ქსოვა. Თუ გაქვს დრო და თავი მაგის ნერვები. Ეხლა მოდი გადავიდეთ თემაზე. Მოდი ცოტა ხმამაღლა ვისაუბრებ, იმიტომ რომ კომენტარი შემოვიდა ესეთი, რომ ხმადაბლა არის ჩემი ვიდეოები და ჩემი ვიდეოები ხმადაბლა იმიტომ არის, რომ მე ძირითადად მხოლოდ მობილურით ვიწერ მობილურებს, მობილურებს რა არის ვიდეოებს და ჩემი ვიდეოები რა თქმა უნდა არის ძალიან უბრალო და არანაირი მიკროფონი არ აქვთ, მეგობრებო, ამიტომ ის მიკროფონი, რაც ჩემს მობილურს აქვს, ვიყენებ მას. შესაძლებელია ის უკვე გაფუჭებულია. მოგესალმებით, შემომიესწრენ. ესე იგი, გახდება ახლა. როდესაც ჩვენ გადავდივართ მეოთხე განზომილებაში, ახლა ზოგიერთი მაგი ამას ასე აღწერს, მეგობრებო, რომ მეოთხე განზომილება არის ის, როდესაც შენ ხედავ გარდაცვლილებს ქუჩაში. Როდესაც შენ ხედავ გარდაცვლილებს, ნუ ადამიანებს, ან არა ამ ქვეყნიურ გამოსახულებებს და ასე შემდეგ, ესეთი რაღაცებიც არსებობს, მაგრამ ძირითადად მეოთხე განზომილებაში გადასვლა რას ნიშნავს, მეგობრებო? აი სათაურში რაც დავასახელე, ნიშნები, რომელიც გეცემათ, აი ეგრეთ ხშირად ხედავთ ერთ ციფრა ნიშნებს, ერთ ნიშნა ციფრებს, ხშირად გესიზმებათ გარდაცვლილები, რომლებიც გაწვდიან რაღაცა ინფორმაციას და ნებისმიერი გარდაცვლილი, როდესაც თქვენ დაგესიზმებათ, იცოდეთ, რომ ისინი არიან თქვენთან კონტაქტში. რადგან ისინი გაწვდიან არა მხოლოდ ინფორმაციას, არამედ გაძლევენ ძალას. მაგალითად, თქვენ ცხოვრებაში არის ესეთი სიტუაცია, რომ უცბად 180 გრადუსით შემოტრიალდა ყველაფერი, დაკარგეთ სამუშაო, დაკარგეთ მეგობრები, დაკარგეთ მეუღლე, დაკარგეთ ყველაფერი. აი ყველაფერს კარგავთ უცბად, ან ჩამოიშლება აქამდე რაც ჰქონდათ და თქვენ რჩებით ჰაერში თითქოს და აქედან, რა თქმა უნდა, ზოგიერთ ადამიანს აქედან გამომდინარე ეწყება დეპრესიები, არ იცის რა უნდა ქნას, ჰაერშია, მიწა გამოეცალა ფეხებქვეშეთიდან და არის ისეთ პოზიციაში, რომ ვერ გაიგო რა უნდა ქნას. არ იცის ვის მიმართოს, არც ფსიქოლოგი შველის, არც მამაო შველის და უბრალოდ არ იცის რა ხდება. გეტყვით, ამ ფენომენს, მეგობრებო, რაც ახლა დღესდღეობით ხდება, ის, რომ მეოთხე განზომილებაში გადავდივართ და მასიურად უკვე ძირითადად საზოგადოება მეოთხე განზომილებაშია, მხოლოდ ის გარკვეულ სიტუაციაში არის რა ხდება და როგორ ხდება. ხო, აი მაგალითად, მეოთხე განზომილებაში, მეგობრებო, ტრანსფორმაციის პერიოდში, როდესაც ვართ მეხუთე განზომილებაში გადასვლის თვის, მეხუთე განზომილება უკვე ვიცით რაც არის, ჩემმა მსმენელმა იცის, თქვენ თუ ახალი ხართ, უცბად მოგიყვებით რას ნიშნავს მეხუთე განზომილება. მეხუთე განზომილება არის ყოველგვარი დამოკიდებულებებისაგან თავის განთავისუფლება. როდესაც თქვენ თავისუფლდებით დამოკიდებულებებისგან, როგორიც არის თქვენი სამსახური, თქვენი შვილები, თქვენი მამა, დედა, ნათესავები, მეგობრები და ასე შემდეგ, და თქვენ ხდებით თქვენი თავის პატრონი, ესე რომ ვთქვათ, ამ შემთხვევაში თქვენ ხართ უკვე მეხუთე განზომილებაში. ის, რასაც ქრისტე გვეუბნებოდა და გვაწვდიდა ჩვენ ინფორმაციას, რომ თუ არ დაივიწყებ დედას, მამას, შვილს, ცოლს, ქმარს, ბაბუას, ბებიას და ასე შემდეგ, ვერ შემომიერთდები მე. და იცით, ქრისტე არის მეშვიდე განზომილების საკითხი და სანამ მეშვიდე განზომილებამდე მივალთ, უნდა გავიაროთ მეოთხე, მეხუთე, მეექვსე განზომილებები, მეგობრებო. ასე რომ თუ კი თქვენ ხართ ამ პოზიციაში, რომ ჩამოგეშალათ ნებით თუ უნებლიეთ სამსახური, ერთი კი არა, ყველა, ჩამოგეშალათ თქვენი სამეგობრო, ჩამოგეშალათ თქვენი აქამდელი, ანუ თქვენი შეხედულებები ამა თუ იმ საკითხთან დაკავშირებით, ჩამოგეშალათ თქვენი გრძნობები, ჩამოგეშალათ აბსოლუტურად თქვენი
ტრანსფორმაცია დაიწყო. Და ჩვენი ტელეფონი ჭირდება. Რა გქცედება ჩემი ტელეფონი? Მე დავალენთება ინტერნეტი. ჩართული იქნება, აი აქ არის ჩართული, ნახე. Ახლოს მოდით და ჩაირთვება, დაინახავს მე ინტერნეტი. Ეს არა, ის. დაინახავს. ხო და მეგობრებო, ამ მომენტში თქვენ ნახეთ როგორ მომწერა ერთმა მე რომ ყოფილიყავი არ ამ ეს ჩემ თავზე რო არ გამომეცადაო სხვას რო მოეყოლა ჩემთვის ჩემ იმ ადამიანს მე პარანოიას ვუწოდებდიო და ესეც ხდება მეგობრებო ჩვენ ძირითადად ადამიანები რომლებიც ჩვენ თუ არ გვაქვს ის გამოცდილება რაც სხვა მოყვა შეიძლება ისეთი რაღაცეები რომ აი მაგალითად მიდიოდა და ქუჩაში შეხვდა უცბად გარდაცვლილი ელაპარაკა ისაუბრე ჩაულებრად გარდაცვლილი ჩვენ ის ადამიანი ხო გვეგონება შეშლილი. Არა და ესეთი რაღაცეები ხშირად ხდება მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენი დედამიწის სიხშირე ადის მაღალ ვიბრაციებზე. მაღალი ვიბრაციები კი არის გამჭვირვალე სამყარო. გამჭვირვალე სამყარო რას ნიშნავს იცით მეგობრებო? მატერიალური სამყარო უკვე კარგავს თავის აზრს და ცნობიერება, ადამიანის ცნობიერება იმდენად გამჭვირვალე სამყაროებს ხედავს რომ მათ შეუძლიათ ძალიან ჩვეულებრივად ის გარდაცვლილები დაინახონ და იღილონ რომლებიც ჯერ კიდევ ვერ ასულან ზეცაში ანუ თავისი ადგილი ვერ უპოვია და დედამიწაზე არიან დარჩენილი და დადიან აქ არიან ჩვენ შორის არიან მხოლოდ მათ არ მიეცათ იმის საშუალება რომ იპოვონ კანალი კარი გარდამავალი იმიერი ქვეყნისა ამიტომ ესეთი სულები ბევრი არიან და ძალიან ბევრიც მასთან კონტაქტობს, მაგრამ თუ კი ესეთი რაღაცა მოგივიდეთ, რომ თქვენი სულები დაინახეთ, ხო? აუცილებლად მიმართეთ პროფესიონალს, იმიტომ რომ არ შეხვდეთ ყველას, არ დაელაპარაკოთ ყველას, იმიტომ რომ უცნობებს მით უმეტეს, იმიტომ რომ მათ აქვს ძალიან ბევრი რაღაცები დარჩენილი ამ ქვეყანაზე გამოსასწორებელი და შენ ხდიან მე ვალდებულს რომ გამოუწორო მათ, იმიტომ რომ ისინი გძნობენ შენ ხედავ მათ, კონტაქტობ მათთან და შემდეგ აგეკიდებიან როგორც ზედმეტად დატვირთული სულები და ამიტომ თქვენ თუ არ ხართ იმის მზადყოფნაში და მზაობა თუ არ გაქვთ რომ მათ მოუაროთ ისე როგორც საჭიროა, ანუ მათი ცხოვრებით ხომ არ იცხოვრებთ, ამიტომ თქვენ უნდა მიმართოთ პროფესიონალს. ასეთი ერთ-ერთი პროფესიონალი ჩვენს სივრცეში საქართველოში არის ბატონი მალხაზ გოლუკაშვილი და მოძებნეთ ადამიანი რომელიც არამხოლოდ მე ვიცნობ მხოლოდ მალხაზ გოლუკაშვილს და შეგიძლიათ მას მიმართოთ და მას ექნება რა თქმა უნდა კონტაქტები მერე ხო რაც შეეხება მაგალითად იმ სიტუაციას რომ თქვენ დუალური სულის გამო აგიხილათ თვალი. თქვენ როდის აფიქსირებთ, იცით? სალამითია. როდის აფიქსირებთ, როდესაც თქვენ მეოთხე განზომილებაში ხართ, იცით? როდესაც თქვენ ეს ნიშნები მოგეცემათ და წარმოიდგინეთ, რომ ძირითადად ჩვენ ეს ნიშნები გვეძლევა ან დუალური სულის შეხვედრამდე, ან უკვე დუალური სულის შეხვედრის დროს. აი მაგალითად თქვენ შეხვდით დუალურ სულს, ვერაცნობიერებთ რომ ის თქვენი დუალური სულია, აი აქ ვიღაცა სადღაცა. არე ძებს. კიდე ერთხელ სადე მე. კიდე ერთხელ ვიდი. აი ბებოს უთხარი და ბებო გაგიკეთებს ინტერნეტს. მეტი. ჩაგერთებს. თქვენ ვერაცნობიერებთ რომ დუალურ სულს უკვე გადაეყარეთ. ჩემი თმები როგორ მოხსნათ ეს დუალურ სულს გადაიყარეთ და თქვენი დუალური სული უკვე როგორი რამე იცით არ არის აი დუალური სულები როდესაც ერთმანეთის სიახლოვეში არიან მეგობრებო იქ გინდა არ გინდა იქ იქნება დიდი სინათლე და ეს სინათლე ამ გამჭვირვალეს ხდის თქვენს გარემოს გამჭვირვალეს ხდის. სწორედ ის გამჭვირვალეობა, რაც ჩვენ გვჭირდება სულიწმინდის შემოსასვლელად, ხო? სულიწმინდა რო აღვიქვათ. სწორედ დუალური სულების შეხვედრის დროს ხდება. და რატომ იცით მეგობრებო, დუალური სულები, როგორც თქვით, ხო? დუალური სულები არიან ერთი სულის ნაწილი, ერთ დროს ისინი რამდენიმე 10000 საუკუნის დასაბამიდან იყვნენ ისინი ერთნი და როდესაც ისინი გაიყვნენ ხო
რათქმა უნდა სინათლე უკვე შემცირდა და როდესაც ისინი ისევ ერთად მოდიან, ანუ ერთად ან აი ვთქვათ ესე, ხო, ერთად ხვდებიან ისევ, ხო? Რა თქმა უნდა, იქ იქნება ისევ დიდი სინათლე მათ გარშემო და მათ უნდათ თუ არ უნდათ მათ ცხოვრებაში იწყება უკვე მეოთხე განზომილებაში გადასვლა და მათ გააცნობიერეს ეს თუ ჯერ ვერ გააცნობიერეს მათ უკვე ეწყებათ ნიშნების მიცემა და გაიხსენეთ ქრისტე რას ამბავს ყველაფერი ნიშნებით შეიცნობა. Ნუ შეგეშინდებათ ნიშნების გარდაცვლილები, ეს იმას ნიშნავს, თუ თქვენ ხშირად გესიზრებათ გარდაცვლილები, გინდა ცისმაში თუ ისე, ხილვაში, ეს იმას ნიშნავს, რომ ძირფესვიანად იკურნებით. Ანუ თქვენი ფესვები თქვენ გაწვდიან ინფორმაციას, რომ თქვენ სწორ გზაზე გახართ. დააკვირდით რა ნიშნებს მოგცემენ, კვლავ რაღაცას გეტყვიან, მე მაგალითად მე რომ ვიყავი ამ პროცესში, სწორედ გარდაცვლილები მესიზმრებოდა ხშირად და ის გარდაცვლილები რასაც მე მაწვდიდნენ ინფორმაციას ზუსტად იგი აი შემდეგში რო აღვიქვი ზუსტად მეუბნებოდნენ რაშია საქმე და აი მაგალითად არსებობს ადამიანების ცხოვრებაში რომ დაკარგეს აბსოლუტური ძალა კი არა ხალისი ამ ცხოვრების აღარ უბრალოდ აღარ აქვთ ხალისი არაფერი აღარ ახარებთ, მაგალითად, არც შვილი, არც დედა, არც мама, არც ქმარი, არც სიძე, რა ვიცი, არავინ, არც დეიდა, არც მამიდა, აღარაფერი, არც ამ ქვეყნიური სილამაზე, არც ამ ქვეყნიური მოგზაურობა, არაფერი აღარ ახარებთ. არსებობს ესეთი მომენტები, ესეც ჩამოშლა ქვია ამას და პროცესის ნაწილია და ამ დროს რა ხდება, მეგობრებო? Am dros გამოანათებს მზე და ის მზე რასაც ნიშნავს ვეფხისტყაოსანში იპოვით ხშირად აღარ გაგიმეორებთ ერთი და იგივე ის იმიტომ რომ მე თუ ყველაფერი გელაპარაკეთ თქვენ ვერ დაიწყებთ აზროვნებას ამიტომ მოგაწვდით სააზროვნო მასალას კარგით გამოჩნდება მზე რომელიც მოგცემს შენ ძალას აი ამ ცხოვრების ძალას და შენ ამ სამყაროს სულ სხვანაირად ხედავ. Და რომელი მზეც შენთვის ანათებს, რა თქმა უნდა, ეს უკვე პროცესია, შენ შეიძლება ვერაცნობიერებ, ახლა მეღიმება თუ მიხვდით. ვერაცნობიერებ, მაგრამ შენ ცხოვრებაში უკვე იწყება ახალი ეტაპი, ეს არის მეოთხე განზომილებიდან უკვე მეხუთესკენ მისვლა. მეხუთე განზომილება კიდევ ერთხელ გავიმეორებ უფრო ხშირად და ხშირად უნდა ვიმეორო იმიტომ რომ ადამიანებმა გაიგონ რას ნიშნავს ეს განზომილებები და არ იყვნენ რაღაც ილუზიაში არაფერი სხვა არ არის მეხუთე განზომილება თუ არა გაცნობიერება იმისი რომ ჩვენ სული ჩვენი სული უკვდავია და ის დასაბამიდან დღემდე ინახავს ინფორმაციას. ინფორმაციას, რომელიც ჩვენში დევს და რომლის გაღვიძებაც შესაძლებელია და რომელიც ჩვენ სულ არის ჩვენთან და რომელ ინფორმაციასაც ჩვენ გავაღვიძებთ, ის ინფორმაცია გახდება ჩვენი წინამძღვარი. მაგალითად, თუ ჩვენ გავაღვიძეთ ინფორმაციები, რომელიც არის დესტრუქციული, ჩვენ, რა თქმა უნდა, წავალთ დაღმავალი გზით და ჩვენ რა თქმა უნდა დიდი ხნით ვეღარ ვიქნებით და ვიარსებით, რადგან ჩვენგან გაედინება მადლი. როდესაც ჩვენ აღმავალი გზით წავალთ, ხო? კონსტრუქციული აზრებით და კონსტრუქციულ ენერგიას შეუერთდებით, რასაც ქვია ზეციური ძალები. მაშინ ჩვენ გვეძლევა ჩვენი მისიის შესრულების უფლება, უნარი და საშუალება და ძალა, რომ ჩვენ შევასრულოთ ჩვენი მისია. და როდესაც შენ მეხუთე განზომილებაში ხარ, უკვე ხვდები რა არის შენი მისია. და შენს მისიას შენ კი აღარ ასრულებ, უკვე შენ მთლიანად ერთი ხდები იმ სული წმინდის ძალების ძალასთან, რომელშიც არის მთელი წმინდანები, მთელი ზეციური ძალები გაერთიანებული. საერთოდ არ მესიზმრება გარდაცვლილები, მაგრამ მე ხშირად ვხედავ ერთნაირი ციფრებს, ხო, 1-1-1, 2-2-2-2, ერთი კვირის წინ ტელეფონს წმინდავდი და 666 დაიწერა ეკრანზე რა რამაც ძალიან გამაოცა 666 შეხოთაშორის ფანავაზის ციფრია და ადამიანს ნიშნავს და ეს არავითარ კავშირში არ არის ბოროც რო აბრალებენ იქ რაღაცა ხეცის ციფრი იქნება სისულელია ეგ 666 არის ადამიანის ციფრი და ადამიანის ციფრი
ეკუთვნის ადამიანს და არა მხეცს. Ნუ აკუთვნებენ მხეცს ყველაფერს. Ყველაფერი, რატომღაც ესე ხდება, რომ საპატრიარქოში კი არა და სასულიერო პირები აკუთვნებენ ყველაფერს ბოროტს. Რაც არის ძირითადად ღმერთის გმობა, იმიტომ რომ ყველაფერი ეკუთვნის ღმერთს, თვით ბოროტის ღმერთს ეკუთვნის. Ასე რომ ყველაფერი ღმერთს შენ ასე ვისაც რასაც მიაკუთვნებ, იმისი გახდება. Anu, შენ თუ იტყვი რომ ყველაფერი ბოროტს ეკუთვნის, მაშინ ეკუთვნის ბოროტს. Anu, ემსახურები ბოროტს. Შენ თუ იტყვი რომ ეკუთვნის ყველაფერი დაუსაბამოს, რომელმაც ყველაფერი შექმნა, მაშინ ეკუთვნის ყველაფერი დაუსაბამოს ღმერთს, რომელმაც ყველაფერი შექმნა, მამაზე ციერს, ხო? Ასე რომ ემსახურები მამაზე ციერს და არაპირიქით დესტრუქციულად ამბობ რომ ბოროტს ეკუთვნის. Ბოროტს არაფერი არ ეკუთვნის, იმიტომ რომ ყველაფერი ღმერთის შექმნილია. იცოდეთ რა, ეს ჩემგან იცოდეთ, ეს ამას ვერსად ვერ ამოიკითხავთ, მე მგონი. Nicolozobas gilotsavt aman madloba, chemo kargo. Mets gilotsavt Nicolozobas, Nicolozi kvia chems shvils da tanats Georgits kvia da dgheshi ki ara tselzatshi 1-4 jer gvitsers am adamianistvis milotsa sakhelovs tavishi sakhelovis da dges iqos soret is rom fikrobdi rom ramden jer unda iqos metki tselzatshi Nicolozoba tkvat. Orger, orger aris Nicolozoba, orger aris Georgoba da kho gilotsavt mets Nicolozobas, megoprevo. Nakhet rogor zainteresot gadaaketes, ekha rakhan moitana tema vit. Mankat video var da khedav didat reklamas, Coca-Cola's reklamas. Am chven gvirdeba meti Santa. Aba gamoitsenit ras nishnos ekha es. Nakhet ბოროტი ხო ბაძავს ღმერთს. ჩვენ გვჭირდება მეტი სანტა, ხო? ამბობენ. ხო, სანტა, ანუ რას წარმოადგენს სანტა? გადააკეთეთ ციფრები სატანს, ხო? ან ხო? ნიკოლოზი, რომელიც იყო ახალ წელზე რომ ჩამოივლიდა ხოლმე და გაჭირვებულებს ურიგებდა ხან ფქვილს, ხან კარტოფილს, ხან რა ვიცი რა, ესეთი იყო რა ნიკოლოზი, რომ ახალ წელს როცა იცოდა რომ ოჯახები გაჭირვებულ ოჯახებს ხო ცნობდა და ის უტოვებდა ამ ოჯახებს ჩუმად, რომ მათ არ გაეგო და უხერხულად არ ეგნო თავი ძირითადად საკვებს და უხაროდათ ხოლმე ამიტომ ნიკოლოზობის დღე, ანუ ნიკოლოზის დღეობა, რომ ჩამოივლიდა ზამთარში და აქედან მოდის ნიკოლოზობა, ნიკოლაოსი. მაგრამ ნახეთ, ნიკოლაოს გადაუკეთეს სახელი და დაარქვეს სანტა. Რა შუაშია სანტა? Ხო, იმიტომ რომ შუაში კი არა თავშია ბოროტი ყველაფერს ართმევს ზეციურ ძალას რა და უნდა რომ თვითონ იყოს თვითონ და გადაუკეთა ყველაფერს სახელი და დაარქვა ნიკოლოზ სანტა. რაც არის დიდი ცირცხვილი, მაგრამ ჩვენს სფეროში ეს უნდა იყოს რა თქმა უნდა ცნობილი, რომ ჩვენ სანტა კლაუსობა კი არა უნდა ვიზეიმოთ, არამედ უნდა ვიზეიმოთ ნიკოლაუსობა, ნიკოლოზობა. ხო და ესეც ერთგვარი მესამე თვალის ახილვა არის, როცა შენ მიხვდები სად იმალება ბოროტი, სად რას იმაშობა რა, აკეთებს თავის სათავისოდ. ხო და ნახეთ, როდესაც თქვენ ეს ნიშნები გეძლევათ, მაგალითად 1-1-1-2-2-2 ხშირად ხედავთ ასეთ ნიშნებს, აქ უკვე იხსნება თქვენ სამყარო, გიხსნით უკვე ნიშნებს გაძლევთ და იცოდეთ, რომ თქვენ უკვე სამყაროსთან ახლოს ხართ, თქვენ გესმით უკვე იწყებთ სამყაროს ენის სწავლას. Ანუ სამყარო თავისი ენით საუბრობს შენთან და თუ ვერ ისწავლე იმ ენას, მაშინ დაგანებებს თავს და კარგად იყავიო გეტყვის, ვერ გამიგეო და თუ შენ შეეცდები რომ ამ ენით ისაუბრო, ხო, სამყაროს ენით, მაშინ შენ სამყარო უფრო მეტ და მეტ ინფორმაციას მოგაცვდის და გაგანდობს იმას, რაც უნდა გაგანდოს. მომიკითხე ნიკოლოზი და პერსონალურად მიულოცი ჩემგან, რომ ჩამოვალ ნიკოლოზთან ერთად ჩაის დავლევ კაფეში. მადლობა თია. Და დიდი მადლობა მიულოცა ოცრებაც სკოლიდან რომ გამოვიყვან. მე ხშირად ვხედავ რიცხვებს 1-1-1. აი ეს 1-1-1 არის სწორედ მაგის მიმანიშნებელი, რომ დუალური სულის პროცესია დაწყებული თქვენთან. შეიძლება მალე გამოჩნდეს თუ არ გამოჩენილა ჯერ. ხო. მზად იყავით და ფრთხილად იყავით.
anu gilocavt Nikolozovas taman madloba madloba tkuen qolas gilocavt Nikolozovas მეგობრებო, დაიმახსოვრეთ, კარმული ურთიერთობები არ არის დუალური სულიერ ურთიერთობები. კარმული ურთიერთობები არის ურთიერთობები, რომლებიც მოსაწესრიგებელია ძირითადად. მეგობრების სფეროში, შეყვარებულების სფეროში, თუნდაც მეუღლის სფერო, თუ თქვენი მეუღლე თქვენთან კარმულ ურთიერთობაში არის, ეს სფერო და ყველანაირი სფერო, რომელიც კარმულია, როგორ უნდა განვასხვაოთ დუალური სფეროსგან, ეს ვიდეოც უკვე ჩავწერე და ვისაუბრე და მოკლედ ვიტყვი, რომ კარმული ურთიერთობები არის ჩვენი მასწავლებელი, ასევე რომელიც ადვილად არის მოსაწესრიგებელი, მაგრამ დუალური ურთიერთობები არის ძალიან რთულად მოსაწესრიგებელი და უფრო დიდ ხანს გრძელდება ხოლმე, ვიდრე კარმული ურთიერთობები. ეს შეიძლება რაც ბევრს არ სჯერა. ინფორმაციებს ვიღებ და ზოგს გასაჯაროება, ზოგს ვინახავ. ხო, ეხლა ნახეთ მეორე კიდროსება რა არის. ინფორმაციებს, ესეთ ინფორმაციებს ვინც იღებს. სასულიერო პირები ამას უწოდებენ არ მიაქციოთ ყურადღება, ეს არის ბოროტისგან. Da, ძალიან მცდარია ეს, იმიტომ რომ ბოროტისგან არაფერი არ არის, ყველაფერი შეიძლება ადამიანმა დაინახოს ნეგატიურ ჟღერში ან პოზიტიურ ჟღერში. Შენ გააჩნია, შენ როგორ არჩევანს მისცემ შენს ინფორმაციებს, ხო? Შენ თუ ეხლა მაგალითად მოგცემენ იგივე ძალიან მაგალითი მარტივი მაგალითია დანას ხელში და პირველად ხედავ ამ დანას, შენ აიღებ ამ დანას ან გაუღრივ ინვეს, ან კიდე გამოიყენებ იმისათვის რომ დაჭრა საკვები და გამოიყენო ეს პოზიტიურად. აი ესია ყველაფერი, მეგობრებო, და როგორც გითხარით, ანტიქრისტიანული სული არის შესული საპატრიარქოში, სასულიერო პირებში დღეს, იმიტომ რომ ისინი ყველაფერს მიაკუთვნებენ ხოლმე, რასაც არ იცნობენ ბოროტს და ემსახურებიან ამიტომ ბოროტს. Და როცა პირიქით შეუძლებთ გითხრათ, დააკვირდით რას გაწვდის ეს ინფორმაციები, რისკენ მიგანიშნებს ამ საკითხში. არაფერი, ხო, ყველაფერი ღმერთის მიერ ხდება, ხო? ესე ხო ამბობენ, თან გეუბნებიან, ფოთოლიც კი არ ჩამოვარდება ღმერთის ნების გარეშეო და თან გეუბნებიან, ო, ეგ ნიშნები ბოროტისა. რანაირად გავიგოთ ახლა, ეგ თუ ფოთოლი არ ჩამოვარდება ხიდან ღმერთის ნების გარეშე, ის ნიშანი მე მომეცემა ღმერთის ნების გარეშე? Ხო, არა, ხო? Ანუ ღმერთის ნებით თუ მეძლევა მე ეს ნიშანი, ესე იგი რაღაცაში ღმერთი ურევია, ხო? Და მე ღმერთი უნდა დავინახო მასში და არა ბოროტი. Da, ამიტომ ვამბობ რა, თვითონაც ვერაცნობიერებენ, მე მგონი, რომ არიან ბოროტების მსახური, იმიტომ რომ მოქმედებენ შიშით, მოქმედებენ იმით, რომ აი ეს ყველაფერი ეკუთვნის ბოროტს, სიზმარი ეკუთვნის ბოროტს, ნიშანი ეკუთვნის ბოროტს. აი მაშინ სხეულის ბოროტმა შექმნა, მაშინ დაცემულმა ანგელოზებმა შექმნეს ადამიანი, რო იცოდეთ რა, ენოქის წიგნის თანახმად დაცემული ანგელოზები, არა, ენოქის წიგნის თანახმად არა, იოანეს საიდუმლო წერილის თანახმად დაცემულმა ანგელოზებმა შექმნეს ადამიანი და არა ღმერთმა. ქრისტე უგნებად იოანეს, როცა ეკითხება ღმერთმა შექმნაო და რას ფიქრობო იოანეო, ღმერთმა ამ ხელაზე ციური ძალები შექმნაო და თიხით დაიწებდაო თამას? ანუ ხდები უკვე უგონათქმია ყველაფერი რა ამით, რომ ჩვენ ვართ ღმერთის ქმნილების ქმნილებები. ამიტომ მაშინ ჩვენს ბოროტს მიეკუთვნოთ? არა, წარმოიდგინე, ესე წერია, რომ ესე იგი, როდესაც შექმნეს 260 თუ 240 ანგელოზი ქმნიდა ადამიანს, მარჯვენა მხარეს რომ ერთი ანგელოზი ქმნიდა, აი მაგალითად მარჯვენა თვალს რომ სახელებია ჩამოთვლილი, ერთი ანგელოზი ქმნიდა, ანგელოზი ოღონდ დაცემული, მეორე თვალს მეორე ანგელოზი ქმნიდა, ერთ მხარს რომ ერთი ანგელოზი ქმნიდა, მეორე მხარს მეორე ანგელოზი ქმნიდა, ყველაფერი ეს როგორ შეიქმნა, ხო? 260 ანგელოზის მიერ ვართ შექმნილი და ბოლოს რომ შექმნეს ეს ადამიანი თავისი ქმნილება ნახეს, მიხვდნენ რომ ადამიანი უფრო ახლოს იყო ღმერთთან ვიდრე თვითონ. საინტერესო თემაა, ხო? აი ძალიან გნოსტიკური სახარება გირჩევთ, რომ ყველამ წაიკითხოს, იმიტომ რომ არის ჭეშმარიტებასთან ახლოს. როგორ შექმნიდა ღმერთი ადამიანს დაცემულ მდგომარეობაში, ხო? ჩვენ დაცემულ, ჩვენ ფიზიკურ იმაში გამოგვიკეთეს, ანუ სული გამოკეთეს ფიზიკურში, ხდები? დაცემულმა ანგელოზებმა. ამიტომ ქრისტე მოვიდა და თქვა, რომ თქვენ ეს რაც გაჩვიათ, ეს კაბა, უნდა გაიხადოთ.
ანუ ბოლ ეხლა წავიკითხე მართლა Facebook-ზე დაიფოსა ბოლო ჯამსო ჩემი ხალხი თეთრი სამოსის შეიმოსებაო და ეს თეთრი სამოსი რას ნიშნავს თეთრი კაბას კი არ ჩაიცმევს იმას რა ქვია პერანგს ან რაღაცეს თეთრი კაბით შემოსვა ნიშნავს იმას რომ შენი აურა მიიღებს თეთრ ფერს თეთრი ფერი კიდე არის გაწმენდილი ფერი თუ შენ გაწმენდილი არ ხარ შინაგანად მენტალურად ფიზიკურად ასტრალურად შენ ვერ მიიღებ თეთრ ფერს ამისათვის ქრისტე რასაც ამბობს და ისინი გახდებიან ჩემი სხეულიო ანუ ჩემი მამის წიგში შევლენო ისინი და ან ეს შენ თუ არ განიწმინდე შენი სხეული შენი ეთერული სხეული თუ არ გახდა თეთრი გამჭვირვალე ვერ შეუერთდები ქრისტეს ამაზია მთლიანად საუბარი რა და როგორ გახდება შენი აურა თეთრი თუ კი შენ ეს სული ერთდროს რომ ერთი იყო გაიყო ხო შენ დუალურ სულს ისე თუ არ შეუერთდი და არ ნახე შუა წერტილი ანუ აკეთიქით კი არ იქანავე როგორც ასწორი არამედ შუაში უნდა იდგე როგორც ადამიანი როგორც ხე და გაშალო ფოთლები და რომელ მხარეს რომელ რამდენი ფოთოლი წავა ეგ სხვა საკითხია მაგრამ შენ უნდა იყო როგორც ხე იმიტომ ქვია ჩვენ სხეული სხეული ხო სახე ხე და უფალი არის ამაში მოთავსებული კი თამოშმაკები გეპატრონებიანო და ეშინიათ ჩემი ხალხს ლია გნგ ამბობს ხო, ესე ამბობენ და აბა ეხლა თუ არასწორად დაარიგებენ საპატრიარქოში თუ სასულიერო პირები ადამიანებს გაიქცევიან, იმიტომ რომ სული უკვე მაღალ სიხშირეებზე ადის, აღარ ყოფნით მათი პასუხები. მათ უკვე ისინი ხვდებიან, რომ რაღაცაშია საქმე, რაღაცას ნიტოს აკეთებენ ის თვითონ ის სასულიერო პირები და სული ითხოვს უკვე მეც და მეც, იმიტომ რომ მას ეძლევა ეს ნიშნების შანსი არ არის ბოლო ჟამს ყველაფერი გაცხადდება და რაც არ უნდა მალონ მაგათმა გაცხადდება, გინდა არ გინდა გაცხადდება და ამიტომ ვურჩევდი რა, ნუღა მალავენ, თუ კი სპეციალურად მალავენ, ან თუ თვითონ არიციან ჯერ, შანსი არ არის ჩვენ თუ გვეძლევა ნიშნები მაგათაც მიეცემათ, ხო? მოусმინონ იმ ხმას, გულის ხმას მოусმინონ და მიყვნენ, გაიგონ რას ნიშნავს ეს ნიშნები, საიდან მოდის ეს ნიშნები. ღმერთის ნების გარეშე არაფერი არ ხდება, ასე რომ ის ნიშნების მოცემაც არ არის ღმერთის ნების გარეშე, ანუ ჩარეულია ღმერთი და მიხვდით ამას სასულიერო პირებო ბოლოს და ბოლოს რა ჩვენგან უნდა გაიგოთ ალბათ ეს რომ თქვენს მიხვდეთ მეც იგივეს ამბობ ყველაფერი ხო და შიზოფრენია კი არ უნდა მიაწეპოთ შიზოფრენიას ამდენი შიზოფრენი ხდება უცბად ან თქვენ კარგად გეცოდინებათ ეხლა მასიურად მოდიან ხალხი ერთი და იგივე ნიშნებით და რაღაცაშია საქმე ხო ხო უნდა მიხვდეთ არა შიზოფრენი გახდა ყველა არა ყველას ეძლევა უკვე ყველა გამოფხიზლების გზაზია სულები ფხიზლდებიან იცოდეთ ეს რა იცოდეთ სასულიერო პირობო თქვენ გელაპარაკებით მეც იგივეს ვამბობ ყველაფერი რომ ბოროტს მიაკუთნა ღვთიერი რა არის თქვენი მონობა თქვენი აზრით გამტარობა და საკუთარი ხედვის უარყოფაო სახელმწიფო კანონების მონობა ღვთიურია ნათელი სულების ხედვა მათგან მიიღებ ბული ინფორმაცია და შენი გარდაქმნა სინათლისაკენ სიბნელიდან რაღაც არ მგონია შმაკის სურვილი იყოს ხო ხო ეგრეა რა არ ამგონია რომ ის ნიშნები რომელიც შენ ცნობიერებას გიმაღლებს ბოროტისგან იყოს რა სისურველია ეს ხომ ძალიან დიდი და საერთოდაც რა ბოროტიც ღმერთს ეკუთვნის რო იცოდნენ შეგიძლია ბოროტს მოაჯდე მხრებზე და მიყვანინო თავი ღმერთთან ეგეც არის დაშვებული არის ამიტომ რა ვიცი მე ეხა თუ დარჩებიან ეგენი მაგ სივრცეში რომ ყველაფერი ბოროტს ეკუთვნის ავტომატურად ბოროტის მსახურები გამოდიან ხო ვაპირებ სრულ იზოლაციაში გავიდეო ეხლა ერთი წერს სრულ იზოლაციაში გასვლა არის საჭირო ჩვენი ცხოვრებისთვის რა თქმა უნდა მაგრამ არა დიდი ხნით სრულ იზოლაციაში იყო ქრისტე გასული 40 დღე მაგალითად და ხო აი ახლა მაწვდია ნახე ინფორმაციებს რაზე ნახე ზეციურ ძალები მაწვდიან ინფორმაციებს რა უნდა ვილაპარაკო ახლა პირადში მწერს ერთი ადამიანი რომელიც პირდაპირ მეუბნება რა უნდა გელაპარაკოთ თქვენ რა თვითონ კი არ იცის ეს ან თვითონ ახლა არც იცის რომ ლაივში ვარ მაგრამ რაზეა საუბარი ნახეთ
ვნებების დაძლევაზე. Მე თუ გახსოვთ, ერთი ვიდეო ჩავწერე ადრე, რამდენიმე კვირის წინ, რა უნდა ქნას ევამ, თუ შეჭამეს, თუ ევა შეჭამეს. Ესეთი სათაური აქვს. Ეხლა რაზე არის იქ საუბარი, იცით მეგობრებო, ევას რა მოუვიდა, რითი გამოვიდა ის 64-დან, რითი გამოაგდეს ის 64-დან. ევა შეიპყრო ვნების ვირუსმა. Ნახე, ვნება არის ვირუსი, რომელმაც შეიპყრო ის და შემდეგ ამ ვირუსმა მთლიანად შეჭამა ევა. Ეს ერთ-ერთ იმაში მქონდა გამოცხადებაში. მთლიანად შეჭამა ეს ევა ვირუსმა, იმიტომ რომ ის ევამ ვერ დაძლია ეს ვირუსი, ანუ ვნებაში ჩავარდა და მთლიანად გააშეშა ამ ვირუსმა. Ეს ვუწოდე ვირუსი, იმიტომ რომ რაღაცა ის ვირუს რო აქვს, ისეთი არსებები იყვნენ რა და ჭამდნენ ევას, ესეთი ხილვა მქონდა და თვითონ ევა ვერაფერს ვეღარ აკეთებდა, უკვე გაშეშებულ მდგომარეობაში იყო და ადამა კიდე ვერ უშველა ევას. Da, amazi არის მთელი ვიდეო აგებული, წინა ლაიფებში არის, თუ გიდათ მოძებნეთ, ან YouTube-ზე შეგიძლიათ ნახოთ, იქ უფრო ადვილად მოძებნით ვიდეოებს და ლიკვიდი დოგმა ესე ქვია ჩემს YouTube კანალს. ხო და რა უნდა ქნას ევამ? Რა უნდა ქნას ევა? Თუ კი შეჭამეს ის, ახლიდან დაიბადოს. ხდებით? Ანუ როგორ არის ახლა ახლი დაბადება? Ახლიდან დაბადება არის, როდესაც შენ დაიფერფლები და ფერფლიდან აღსდგები. Ამიტომ ქვია ეს, შემონახულია ჩვენს ცნობიერებაში ფერფლიდან აღდგომა რას ნიშნავს. Შენ ვირუს ვერ მოერევი თუ არ დაწვის. Და თუ კი დაწვა და შენ ახლიდან აღდგები, უკვე ვირუსის გარეშე ხარ. Შენ ისევ გააქვს უფლება, რომ შეხვიდე, შეუერთდე ზეციურ ძალებს. 64 რა არის ხო ზეციური ცნობიერება, ზეციური ძალების ცნობიერება, სადაც გინდა იქ იყო, გინდა წყალში, გინდა აქ, გინდა ზეცაში, ყველგან არის ეს. 64 არის ცნობიერებაში. 64 არის ცნობიერება. Და შენ თუ ამ ცნობიერებაში გადახვალ, სადაც არ უნდა იყო, უკვე 64-ში ხარ, ხდები? გარდაიცვლები თუ ეხლავე, ამას მნიშვნელობა არ აქვს, 64-ში ხარ. Da, ამიტომ გვახარა ღმერთმა, რო აღდგა იქ აღდგომის დროს, ქრისტე რო აღსდგა, ხო? გვითხრა, რომ ვინც მე შემომიერთდება, ნათელში იქნება. Და იმათ უთხრა, ვინც მე რო წავ, ვინც არ შეუერთდება მას, მათ ისე უთხრა, რომ მე რომ წავალ, მაშინ დაიწყება ბნელი და უკუნი ღამე. Ანუ, ნახეთ, ორივეს რაღაც დაგვიტოვა, ხო? მაგდალინელი შეუერთდა მას და აღიარა, რომ ის აღდგა და დაინახა და იხილა თავისი თვალით და ის იყო სინათლეში მაგდალინელი და დანარჩენი დარჩა ბნელ და უკუნ ღამეში დღემდე. ვიდრე მეორედ მოსვლისა. მეორედ მოსვლა კი იქნება აღდგომა ჯერ იმ ზეციური სულების, რომლებიც აღდგებიან და შემდეგ იხილავენ ისინი ქრისტეს. Და სად იხილავენ ქრისტეს? Სად იხილავენ ქრისტეს? აქ ვარო, ხო? აქ იხილავენ ქრისტეს. Და ეხლა ბევრი ელოდება ციდან ჩამოვაო და რა ვიცი. ზეციურ ძალებს ციდან ჩამოსვლა არ სჭირდებათ. ზეციური ძალები არსებობენ გულში. ისინი არიან ყველგან და ყველაფერში. არ სჭირდებათ ცაიდანღაც ჩამოვიდნენ. მათ სჭირდებათ მხოლოდ შენი გულის გახსნა. Შენ თუ გაუხსნი გულს, ისინი შემოვლენ შენში. ამიტომ აღდგომაც ამას ნიშნავს. გაბრწყინების დრო როდის არის? როცა ყველა გაუღებს გულს ზეციურ ძალებს. აი ეს არის გაბრწყინების დრო. როცა ყველა იფიქრებს, რასაც აღგაცემ შენია, როცა ყველა იფიქრებს, არ შეეშინდება გაცემის მატერიალური სულისკვეთებიდან, გამოვა მესამე განზომილებიდან, როცა ყველა იფიქრებს, რომ მე კი არ ვარ მარტო, ყველანი ერთნი ვართ, ჩვენ ერთი სული ვართ ყველა, ერთ სულოვნება ციტყვა აქედან მოდის. როცა სული სიყვარულში გადაიზრდება და საკუთარი თავის ხეს გაამყარებს, ანუ შუა სხეულს ააგებს, იპოვის შუა წერტილს, რაზე უნდა იყოს ის გამყარებული და ბოროტისა და კეთილის აგეთ იქით რხევაში კი არ უნდა იყოს სულ. ის უნდა იყოს ერთი ყარი.
და თუ კი შენ ამ სიმყარეს შეინარჩუნებ, შენ ვერც ვნება მოგერევა, ბევრი ადამიანია ძალიან ბევრი ვნებას აღოლილი. Იქნება ეს ფიზიკური ვნება, იქნება ეს სულიერი ვნება, იქნება ეს მენტალური ვნება თუ სხვა მატერიალური, ეს არის ვნება. Როგორც კი შენ ამ ვნებას დაიჭერ და ეტყვი მოდი აქ, თავს გაგიჩეჩქვავ. თავს გაგიჩე, თავი გამანებ. აი აქ ვყავხარ, ხო? ამაში ვყავხარ მოქცეული და რასაც მინდა იმას გაგაკეთებინე. Ხო და შენ თუ ეხა გინდა ისევ გააგრძელო ცხოვრება, რომ აქეთ იქით იარო, შენ ვნებებზე იხტუნაო, კი ბატონო, გააგრძელე იგი ცხოვრება. Მაგრამ შენ ვე მიხვდები, რომ ეს არაფერს არ გაძლევს. Იმიტომ რომ უკვე სამყარო სიხშირეზეა გადასულ. ეხა პირველი კლასელები რომ მეორე კლასში გადადიან, ზოგი პირველ კლასში რჩება იქ და ზოგი ყველა ძირითადად მეორე კლასში გადადის. 99% 1% რჩება პირველ კლასში. მაშინ დარჩი პირველ კლასში. კი ბატონო, იღავი შენი ნება. მართლა ყველაფერი მემსხვრეოდა, რასაც ხელს მოვკიდებდი. Პირდაპირი და ირიბი გაგებით, ყველაფერი იმსხვრევა, რასაც ხელს მოკიდებთ. იქნება ეს ბიზნესი, იქნება ეს ჭიქა, იქნება ეს რაღაცა, არ ვიცი, შვილის გაჩენა, იქნება თუ ყველაფერი გემსხვრევა, ესე იგი შენ პირდაპირ ზეციური ძალები გეუბნებიან. მიხვდი შენს მისიას, შენს მისიას ჩაწვდი, ჩაწვდი შენს მისიას. არაფერი არ გამოგივათ, გამოგივათ მხოლოდ ერთი, რაც არის თქვენი მისია, ის გამოგივათ. ეხლა დავაბალანსე ძალიან ნელა და ფრთხილად კიდევ ხელს. Super, ეს არის ყველაზე კარგი გამოსავალი. ფრთხილად, ფრთხილი ნავიჯებით, ბავშვი რო პირველად ფეხის გადადგმას იწყებს, ეგრევე ხوار დარბის არა? ჩემი შვილს არ იყოს, ჩემი გოგო ეგრევე გაიქცა, მაგრამ ძირითადად ბავშვები დადიან ნელა-ნელა სწავლობენ. ჯერ ფორთხავენ და მერე მუხლები და ნადიან ფეხს იმართავენ, ხო? ცხოვრებაც თითქოს მემსხვრევა თავზე. Super. ეს არის, ნახე, აი ტაროლოგიაში არსებობს ესეთი მომენტი, რომ კოშკი თუ არ დაინგრა, ახალი ვერ აშენდება. ეს არის ერთ-ერთი ტაროს ერთ-ერთი განშტოება, რომელიც გეუბნება გაცდის ინფორმაციას. კოშკი თუ არ დაინგრა, ახალი ვერ აშენდება. კოშკი უნდა დაიმსხვრეს, რომ თქვენ ცხოვრებაში ახალი აშენდეს. ეხლა ცხოვრებაც ასე ვცდილობ მივუდგე. ეხლა ცხოვრებას ასე, ხო, ესე უნდა მიედგეთ, დიახ. და მეორე ის, ჩვენ ყველა უნდა გავხდეთ, აი რახან ტაროლოგიას მივადექით, მეფის, მეფი კი რა ქვია მაგას? ხმალი რო უჭირავს. ხმალი რო უჭირავს. თქვენი მეფე. ხმლების ბრძანებელი, თუ რა ვიცი, ხმლების ბრძანებელი, ხო? არსებობს 4 ბრძანებელი, ესე იგი სკიპტრე, ვისაც უჭირავს ხელში, სკიპტრების ბრძანებელი. მეორე არის ხურდები, ვისაც უჭირავს ხელში. მესამე არის მას ბარძიმი უჭირავს ხელში და მეოთხე არის ხმალი, რომელსაც უჭირავს ხელში, ხო? ხმალი, რომელსაც უჭირავს ხელში, არ ვიცი ტაროლოგია ზუსტად, მაგრამ აი ამ ფილოსოფიას გავეცანი რა და ტერმინოლოგიით ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ შინაარსობრივად მოგიყვებით რაში არის ახლა საქმე, სად ვდგავართ. ესე იგი, ხმალი, რომელსაც უჭირავს ხელში, მასში მოცული არის ეს სამივე, რომელსაც უჭირავს სკიპტრა ხელში, თავისი შინაგანი მდგომარეობა, თავისი, ანუ ეს სკიპტრები და მატერიალური თვითონ ეს ხურდები, რომელსაც უჭირავს ხელში და ზოგს ბარძიმი უჭირავს, ესენ აღნიშნული არის შენ შინაგანი მდგომარეობების, რომელს ფლობ. ხდები? ანუ შენ თუ შენს ვნებებს ფლობ, უკვე გიჭირავს ხელში ბარძიმი. შენ თუ შენს აზროვნებას ფლობ, გიჭირავს ხელში სკიპტრა. შენს თუ შენს მატერიას ფლობ და ასე შემდეგ.
და შენ თუ ამ ყველაფერს ფლობ, შენ უკვე ხმალი გიჭირავს ხელში. Და ეს ხმალის პოზიცია არის ზუსტად ის პოზიცია, რასაც ეძახიან მეფეებს რა. ეხლა თქვენ ნუ გეგონებათ, რომ მეფეები ყველა არსებობდნენ სამყაროში. Მეფეები არსებობდნენ მაშინ, როცა ქვეყნის სულისკვეთება იყო სწორედ აი ამ პოზიციაზე ასული. Რა პოზიციაზე ასული, იცით? ყველაფერს ფლობდნენ, ისინი თავის თავს ფლობდნენ, მაგრები იყვნენ, ხდებით. აი იმიტომ შემორჩა ისტორიას, ჩვენ საქართველოს ისტორიას დიდი მეფეები რო შემორჩნენ, იმიტომ ისინი მეფეები კი არ იყვნენ, რომლებიც თავის თავს ემსახურებოდნენ, არამედ ისინი იყვნენ მეფეები, რომელიც რა თქმა უნდა, ხალხს ემსახურებოდნენ და იცოდნენ, რომ ის ყველა ხალხი თვითონ არის. გესმის? განათავისთავს განაცალკევებდნენ მისგან, არამედ ისინი იდენტიფიკაციას უკეთებდნენ თავისთავს თავის ხალხში. და ამიტომ პირველი, ვინც მიდიოდა საბრძოლველად ჩვენ მეფეებს შორის, რატომ ყავდა კარგი მეფეები, იცით? პირველი მიდიოდა ჩვენი მეფე. და არ გეგონოთ, რომ როგორც ხვები აკეთებდნენ, ხვებს უშობდნენ და თვითონ შორიდან უყურებდნენ ომებს, ეს არ ხდებოდა და არასდროს არ მომხდარა ჩვენს ქვეყნის ისტორიაში, იცოდეთ რა. Და ჩვენი მეფეები ყოველთვის მიდიოდნენ პირველი, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ხალხის ძალა. ანუ თვითონ ცალკე კი არ იდგნენ. ხო და ამიტომ იყო რა ეს ტაროლოგიასაც თავისი ფილოსოფია აქვს, ძალიან დიდი ფილოსოფია აქვს, რომელიც გასწავლის ასევე ღვთიურთან გაერთიანებს და რაში. შენ თუ ამ ყველა ძალას ფლობ შენს თავში, შენ უკვე მეფე ხდები. ანუ შენი თავის მეფე ხდები, ხდები და შენ თუ მეფე ხდები, შენ აცნობიერებ იმას, რომ შენ მარტო კი ერთგახარ. ნახე შენს გარშემო, სადაც ცხოვრობ შენი სულისკვეთების ადამიანები, რა დღეში არიან. შენ თუ მართლა მეფე ხარ, დაიწყებ მათ შველას. და შენ თუ არ ხარ მეფე და ხარ პაჟე, ესა, რა ქვია მაგას, ჯოკერი. მაშინ დაიწყებ ტინგიც დაიწყებ და ხან იქით გადახტები, ხან იმას მიახტები, ხან იმას გამოსცლი, ხან იმას გამო, ნუ თითქმის ჯოკერების ხელში ვართ აქ საქართველოს მთელ დედამიწაზე რა. და ჩვენ გვაკლია მეფეები, ანუ სულიერი აღქმით მეფეები გვაკლია და სულიერი აღქმით მეფეები ხდებიან მაშინ, როდესაც დუალური სული ერთიანდება. როდესაც დუალური სული ერთია, იქ უკვე ყველა გიჭირავს ხელში, ანუ ყველა ცნობიერება ხელში გიჭირავს, შინაგანში გაქვს. მესიაც გავარკვიე, მაგრამ თავიდან მოიცა, მესიაც გავარკვიე, მაგრამ თავიდან და ნულიდან დაწყება მიჭირს და აი ადამიანებთან კონტაქტი მიჭირს. ადამიანებთან კონტაქტი რო გიჭირს, ეს შეულებრივია, იმიტომ რომ შენ დაგაკავშირებს ღმერთი იმ ადამიანებს, რომელთანაც კონტაქტი არ გაგიჭირდება, იმიტომ რომ იცოდე, კონტაქტი იმიტომ გიჭირს, რომ ჯერ გამოფხიზლების გზაზე ხარ. როგორც კი შენ თავში გაერკვევი, ხო, ადამიანებთან კონტაქტი კი არ გაგიჭირდება, პირიქით მიხვალ და დაარიგებ მათ. მეც მქონდა ეგ მომენტი, რომ მიჭირდა ადამიანს სიტყვის, ანუ ნახე, კი საუბრობდი, მაგრამ ვერ ზუსტ გზას ვერ პოულობდი, როგორ გავაგებინო მათ რა. ანუ ჩემი პოზიცია როგორ გავაგებინო მათ, როგორც კი ჩემს თავში გავძლიერდი და გამთლიანდი, ჩემი სიტყვები, გამოსული სიტყვები ჩემი პირიდან ხალხმა გაიგო. მანამდე იგივე სიტყვები გამოდიოდა, მაგრამ ხალხი ვერ იგებდა, ხვდები? ანუ ნახე, კანალი გაიხსნა. როგორც კი კანალი იხსნება, ესე იგი შენ თავში ანუ ძლიერი ხარ. უკვე ხარ შენ ხმლის პოზიციაში, რომელსაც გიჭირავს ხმალი და ეხლა უკვე ხმალს იმისთვის კი არ იყენებ, რომ თავი მოაჭრავინ იმას, არა. ხმალს იყენებ იმისთვის, ხმალში წარმოიდგინეთ, თვითონ სიტყვა გეუბნება, ხმა ალისა რა. ანუ ხმა ალის ნიშნავს, რომ ღვთის ხმა მოდის შენგან. და როდესაც ღვთის ხმა მოდის შენგან, უკვე იქ თავებიც ეძრობათ ბოროტ ძალებს და თავებიც ეჭრებათ და სინდისიც, რა ვიცი, ყველაფერი ეჭრებათ, გზებიც ეჭრებათ. ამიტომ შენ თიც ვერავინ ვეღარ დაგადებს, თუ კი შენ ფლობ ხმა ალისას, ანუ თუ კი შენ შეგიძლია ზეციური ძალების ხმა სიტყვა გამოვიდეს შენი პირიდან. ფე თვითონ, აი დავით მეფსალმუნეს აქვს ერთი ფსალმუნი, რომელსაც ქვია მე ფე.
anu mepe ki ara erti sitva mepe da es psalmuni ar vici aris tu ara socialur celshi tsai kitkhet da razats miganishnebt anu es tviton es psalmuni mashin mikhvdebit ras nishnav sitva mepe ekhla 6% ilga maks darchenili mitsa ესე გავაკეთოთ, შევაერთოთ. Მე მგონი უნდა უშველოს ამან. Თუ არ გაითიშა, მაგრამ ვერ შველეს. Მოკლედ, მეგობრებო, იძულებული ხდები, რომ დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ თუ გაითიშა, ესე იგი პროცენტები დაუმთავრდა ჩემს ტელეფონს და ძალიან დიდი მადლობა, ძალიან მჭირდებოდა კონსულტაცია. გამოგივიდათ ჩემთან თითქოს გამოგიშვეს. Რა საინტერესოა, მადლობა მარინა, ისი რა არის? გუშინ კიდევ ერთი შემომივიდა, ერთი იმ შეტყობინება, რომ ძალიან მადლობელია ადამიანი, რომელიც ამდენი წლის მანძილზე ძალიან ცუდად იყო და ეხლა ისევ თავის ენერგიაშია, იმიტომ რომ მიხვდა რა უნდა გააკეთოს. ამიტომ ვამბობ რა, ეს ცნობიერება ეხლა რაც გამოდის ჩემიდან, მიუვა იმ ადამიანებს, ვისაც ჭირდებათ და ვინც გზაზე დგანან, გამოფხიზლების გზაზე დგანან, ვინც სინათლის მჭერელია და არ იცის ჯერ ვინ არის სინათლის მჭერელი, ხვდებით? ძალიან ბევრი სინათლის მჭერელებს, მჭერ ადამიანებს, უფრო სწორედ სინათლის მჭერ ადამიანებს სწორედ მათ ებრძვიან ხოლმე ბოროტი ძალები, რომ დავიწყონ, ჩაქოლონ და ის არ გაახარონ, იმიტომ რომ სინათლე არ სურთ ბნელ ძალებს, ხო? გაქრებიან თვითონ და რატო სურთ სინათლე? ამიტომ სინათლის მჭერი ადამიანები დიდ ზეწოლის ქვეშ არიან და თუ კი ისინი მათ გაუძლებენ ამ დიდ ზეწოლას და გაარღვევენ იმ მიწას, რაზეც თესლია ჩადებული და უნდა ავიდეს მზე იხილოს, ხო? ის მიწა თუ არ გაირღვა, შენ ვერ აღმოცენდები. თუ ამ მიწას გაარღვევ, შენ მზესაც იხილავ და ნაყოფსაც მოისხავ. ეხა იგავებით, გელაპარაკებით ცოტა საფიქრალ თქვენს დაგიტოვებთ მიმართულებას მოგცემ. და მე მიხარია, იმიტომ რომ იცი რა არის, მე ვგრძნობ როგორ ძლიერდება, როგორ ძლიერდებით ერთად. მე ამას ვგრძნობ, რომ თანდათან ჩვენ უფრო გავძლიერდებით ჭეშმარიტებაში, სულიწმინდაში. გავიწმინდებით და გავხდებით ის, რასაც მოითხოვდა ქრისტე, ჩაიცვით თეთრი სამოსელი. ეს უნდა იყოს ჩვენი მიზანი, ჩავიცვათ თეთრი სამოსელი. ესენი კი არა, ჩვენი აურა გავწმინდოთ, ჩვენი სული, ჩვენი ეთერული სხეული გავწმინდოთ. უკეთრავად დიახ, ეგ გავიარე. ეგ ძალიან დიდი ომი და ბრძოლაა. კი. და სწორედ ამ ბრძოლაში ჩვენ ძლიერდებით. არა, ანუ ნახეთ, ადამიანმა, რომელიც ბევრი ცოდვა ჩაიდინა ცხოვრებაში, იცოდეს რა, ის შეიძლება იყოს სწორედ სინათლის მჭერელი, იმიტომ რომ ადამიანი, რომელიც ბევრ ცოდვას ჩადის, ესე იგი ბევრი განსაცდელები აქვს, ბევრი ბოროტი ბნელი სული ებრძვის. თუ კი ის ამოვა და მოახერხებს ამ ბნელი ცხოვრებიდან გამოსვლას, ის ხდება უმაგრესი სინათლის მჭერელი, იცოდეთ. ამიტომ ეს დაგვიტოვა ქრისტე მამისთვის, არ არს კაცი, რომ არ ცოდოს. განა ის, რომ ჩვენ კიდევ ცოდოთ ამისთვის, არა. კაცი, რომელმაც ცოდვებით იარა და ოდესღაც გამოფხიზლდა, შემდეგ ის ძლიერდება ქრისტეში და თავის ცოდვებს რომ დაინახავს, ის იმას ვეღარ ჩაიდენს. შანსი არ არის, თუ ის ქრისტეში გაძლიერდა, რაც არ უნდა თავი მოგაჭრალ, იმ ცოდვებს რომელიც უკვე ღმერთმა დაგანახა, შენს თავში აღარ ჩაიდენ და ვეღარ ჩაიდენ. და ამიტომ მცდარია ის, რომ გეუბნებიან კაცი, მერე რა, შენ გონია რომ გამოსწორდები, კიდევ ცოდავ და კიდევ ცოდავ. ეს ცდარია, მაგრამ სწორია ის, როცა ადამიანს ეტყვი, შენ ამდენის გიცოდვია,
და ეხლა წადი და მოღასოდა. Ეს უთხრა ქრისტემ იმ ქალბატონს, რომელმაც სამარიტელ დედაკაც, რომელმაც 7 ქმარი ყავდა და არც ერთი არ იყო მის. დაცემული ანგელოზები. Გაიხარეთ, უღრმესი მადლობა. Გაიხარეთ ყველამ თქვენ. Ჩვენ ერთმანეთი უნდა გავაძლიეროთ, კიდე ამას ვამბობ რა. Არავინ არ გვიდგას გვერდში, იცოდეთ, ყველა ფულზე იყიდება, ყველა. Მაგრამ სინათლის მჭერები ერთმანეთს გვერდში დაუდგებიან და სინათლე გაარღვევს სიბნელეს, იცოდეთ ეს ჩემგან. Და ამის ძალა ჩვენ მოგვენიჭა. საქართველოში უმრავლესი ადამიანია, რომელსაც სინათლე უჭირავს ხელში და ჯერ არ იცის, რომ მას სინათლე აქვს ხელში. Ის ადამიანები, რომლებიც მრავალ გამოცდილი არიან, მრავალ ტანჯულნი, სწორედ ისინი არიან სინათლის ჭერები. Შეუერთდეთ ზეციურ ძალებს და გავარღვევთ სიბნელეს. Ხო, ეს იყო და ეს. Თუ გახსოვთ მე ერთი პერიოდი პატრიარქს რომ მივადექი, ხო? Თუ იცით რატომ მივადექი პატრიარქს, თუ ვინმე მკითხა რა გინდოდაო პატრიარქთანო. Არც ერთს არ უკითხავს ჩემთვის რა მინდოდა პატრიარქთან. ყველამ, ვინც კი ვითომ და ქრისტეს მადიდებელია, ჩამქოლა იმისათვის, რომ პატრიარქთან მივედი. Და დამცინა და რა აღარ მაკადრა და დამწყევლა. წარმოიდგინეთ, ყველა გამშხავნდა ვინ არიან. Რა მინდოდა პატრიარქთან? პატრიარქს მე ერთხელ გასაღები ჩავაბარე და ის გასაღები მე უკან დამიბრუნდა. დავით და ქეთის თქვენ მიხვდებით ამას, რას ვამბობ ახლა. Ის გასაღები მე უკან დამიბრუნდა ზეციური ძალების მიერ და სწორედ აი ამის მერე ვიწყებ საუბარს და გესაუბრებით თქვენ. საოცრება იყო ეს მომენტი რა. Აი ძალიან საოცარი რაღაცა იყო, რომ მოგიყვებით. Თეა გახსოვს? Თეა, შენს გემახსოვრება. Მოდი სანამ რამეს ვიტყვი, თეა. Შენ თუ გახსოვს გასაღები, რა გასაღებზია საუბარი? შეიძლება ხა არ ქცალია და ვერ მწერთია, ვიცი რომ სამუშაოდან უყურებ შენ ამ ვიდეოს და მოკლედ მეგობრებო. მოგიყვებით, მოკლედ. გაინტერესებთ? ერთს მაინც რა ინტერესებს, მოუყვები რა მოხდა მაშინ. დამიწერეთ თუ გაინტერესებთ, კი, გვაინტერესებს, ან მარტო კი. მახსოვს ის დღე კარგად, თამარ. აი, თიას გაახსენდა. დავითი არ უყურებს, თორე. რა თქმა უნდა. Марина амбокс, რა თქმა უნდა, ანუ ესე იგი მაინტერესებსო, ხო? Марина. მაგრამ შე რომ მოყვე უკეთესია. Თეა ამბობს, კარგი, მოყვები, ეხლა მოყვები მეგობრებო. ესე იგი, მოკლედ, როდესაც ჩემი გამოფხიზლების დრო დადგა და გამოფხიზლდი, ეს რამდენიმე წლის წინ იყო. Მე ჩავწერე ვიდეო და ეს ვიდეო გაუგზავნე მე ჩემი მეუღლის მამაოს. Სადაც ვამბობ მე ისეთ რამეს, რომ ამას მხოლოდ პატრიარქი გაიგებს მეთქი რა და როდესაც მე ეს ვიდეო გავუგზავნე პატრიარქს, რა თქმა უნდა ამას მოყვა ის, რომ არავინ არ მიუტანა პატრიარქს ეს ვიდეო და არავინ არ აჩვენა, მაგრამ ამის უკან მოყვა საუბარი, რომ მე ვარ შეშლილი და შიზოფრენი. მაგრამ არ ვიცი დღემდე ეს ვიდეო მიუვიდა თუ არა პატრიარქს, მაგრამ ამ ვიდეოში მე პატრიარქს გადავეცი გასაღები, რომლითაც უნდა გაიღო მას კარი. ხო? და ველოდებოდი დიდი ხანი. როცა უკვე აქედან მივხვდი, რომ არ მოდის არანაირი რეაქცია გარდა იმისა, რომ დაცინვისა და განკითხვისა და ასე შემდეგ, მე უკვე მივმართე სხვა ხერხებს. მე პირდაპირ მივედი პატრიარქთან. Და პატრიარქთანაც რომ არ შემიშვეს, თუ პატრიარქმა თვითონ არ შემიშვა ეს მაგათი საქმეა, აქ უკვე მივხვდი, რომ სხვა ხერხები უნდა ყოფილიყო. მაგრამ ეს გასაღები, რომელიც მე პატრიარქს გადავეცი, ხო? პატრიარქთან იყო. Და ხდება საოცრება. ვაწყობთ ტურს. მივდივართ
ასურეთი კოჯორის დალაშქრაზე და ამ დროს ეს გასაღები მოდის უკან. საინტერესოა როგორ? Ერთ-ერთი ტურისტი, რომელიც ჩვენთან ერთად წამოვიდა, მადლობის ნიშნით მაძლევს გასაღებს, რომელიც იყო სიმბოლური, მაგრამ ყველაფერი ნიშნებით შეიცვალა. Ხო, დიდი კო, ძალიან საინტერესო ნაძვისხია. Აი, რა კაი ნაძვისხი გააკეთეთ შემო ბავშვმა. Სიმბოლური არის ყველაფერი და ყველაფერი ნიშნებით შეიცვალა და იცოდეთ, რომ ვერც მაშინ გავაცნობიერე ზუსტად რა მოხდა, მაგრამ რამდენიმე ხნის მაგრამ რაღაც რომ მოხდა ვიცოდი. Და რამდენიმე ხნის მერე მივხვდი, რაშიც იყო საქმე. Ზეციური ძალები უქმად არზიან, მეგობრებო. ხმა, რომელიც უნდა გამოსცეს იმ ადამიანმა, ვინც პატრონია ამ ქვეყნის, ხო? არ ვიცი რა, რატომ, მაგრამ მას ძალა აღარ აქვს. Патриархს ძალა აღარ აქვს. ილია მეორის ძალა აღარ აქვს. თუმცა არ არის შესაძლებელი, რომ მან ეს გასაღები სწორედ ზეციური ძალების მიერ უკან გამომიგზავნა. ამიტომ, მეგობრებო, იცოდეთ, რომ ზეციური ძალები ჩვენთან არიან. და ზეციური ძალები მხარში გვიდგანან. ჩვენ ვართ ყველა ძლიერი. Თუ კი ჩვენ ვართ სული წმინდაში გაერთიანებული. Დაცემული სული უნდა განიწმინდოს. Ის დაცემული სული, რომელიც აქამდე დაგროვდა დღეს, ხო, ჩვენს საერთო სულში, უნდა განიწმინდოს. Თორე სხვაგვარად ჩვენ სული წმინდას ვერ შევუერთდებით. Და სული წმინდა არის სამოთხე, რომელიც მეოთხე ნაწილით ჩვენ ვართ. ხომ არის სამება და არის მეოთხე ნაწილიც, სამ ოთხეც ამიტომ ქვია, ეს არის ნაწილი, რომელიც ჩვენ ვართ და რომელიც უნდა გაერთიანდეს სამებაში, სული წმინდაში. უკაცრავად ხოლმისთვის. Და სწორედ მე ვფიქრობ, რომ ბოროტი ძალები, თუ კი ისინი ატყობებენ პატრიარქს, ზეციური ძალები საუბრობენ უკვე ხმამაღლა. ჩემზეც იგივეს ამბობენ, შიზოფრენია ჭირსო. ხო და წამლებს ასმევენ და ადებილებენ მერე ხალხს, ხო? Როგორც ჩემი მეუღლე გააგზავნა თავისმა მამაო, რომ ისო მოტყუებით წაიყვანე ფსიქიატრთანო და წამლებს გამოუწერსო და ის უშველისო მერე ის წამლებიო. Და ჩემმა მეუღლემ რომ შეხედა უთხრა, რომ თქვენ ცოტა კარგად ხომ არ ხართო? იმიტომ რომ ჩემი მეუღლე მიცნობს, ვინც ვარ და ძალიან კარგად იცის, რომ არც შიზოფრენია მჭირს და არც სიგიჟე, არამედ მჭირს სწორედ ის, რასაც ქრისტე გვეუბნებოდა: გამოფხიზლდით, გაიხსენით მესამე თვალი და გაიხსენით მეოთხე ყური. შემდეგ ჩემს ხილვებს გეტყვით პირადში პატრიარქზე. მადლობა, მარინა. ასე რომ, მეგობრებო, ტყუილად მე პატრიარქთან არ მივსულვარ და ტყუილად არ მომხდარა ის, რაც მოხდა. მოსახდენი იყო მოსახდენი და ეს ტრანსფორმაცია ჩემ სულს სჭირდებოდა. აუცილებლად სჭირდებოდა, რომ მე დაზუსტებით მცოდნოდა, რომ პატრიარქი ან არის ტყვეობაში, ან კიდე არის ანტიქრისტეს სულის კვეთების. ეს ჩემი საქმე არ არის, ის ბოროტი ძალების ტყვეობაში არის თუ თვითონ არის ეგეთი, მე უკვე მომეცა დავალება და ვასრულებ ამ დავალებას. Всё. ეს იყო და ეს. მეტი არაფერი. კითხვები ხომ არ გაქვთ? მეხუთე განზომილებაში გასვლა არის სწორედ დროის დარღვევა, ანუ დროის გარღვევა, დროს გაარღვევ, ანუ შენ კი არ გეგონება, რომ
დავიბადები და გარდავიცვლები და სიკვდილი არსებობს, არამედ შენ უკვე პირდაპირ გეცოდინება და თვალნათლივ გეცოდინება, რომ დასაბამიდან დღემდე არც მომკვდარ ვარ და არც მოვკვდებ, იმიტომ რომ სული წმინდა უკვდავია. Და შენ თუ წმინდა ხარ, შენ სული წმინდის ნაწილი ხარ და არც მოკვდებ და არც მომკვდარ ხარ არასდროს. Da, შენ ისიც გეცოდინება, რომ შენ კი არ ხარ, შენ ყველა ხარ, შენ ყველაფერი ხარ, შენ ყველგან ხარ. Და ასე რომ არც ის იმის შეგეშინდება, რომ თქვა მე ვარ თამარი, მე ვარ დავითი, მე ვარ ქრისტე, არამედ შენ უკვე გეცოდინება, რომ ყველაფერი ეკუთნის ღმერთს, ყველა და ყველაფერი. Და შენ შეგიძლია იყო დავითიც, შენ შეგიძლია იყო თამარიც, შენ შეგიძლია იყო ვახტანგიც, ერეკლეც, ყველა ის, ვისშიც შენ თავს დაინახავ, შენ შეგიძლია იყო ქრისტეც, რომ შეუერთდე ღმერთს. Აი ეს სული იღვიძებს მეხუთე განზომილებაში. Და მეშვიდე განზომილებაში, როგორც გითხარით უკვე, შენ ეცნობი იმ ტექნოლოგიებს, იმ ცნობიერებას, როგორ აღადგინო სინათლის ძალით შენი ფიზიკური ისევ თუ საჭირო გახდა. Ხდები, თუ საჭირო გახდა, მაგას აუცილებელი არ არის აღადგინო, მაგრამ თუ საჭირო გახდა, შენ შეგეძლება აღადგინო, როგორც ქრისტემ აღადგინა თავის სხეული. Ეხლა გინდა ამას შიზოფრენია დაარქვით. Gine dar cu țigije, gine dar cu tes, gine dar cu tis, mi vici zustă trasat sau prob, dar esaris Christes snobiereba. Dia, intero Christi astga, dar când tu gine trom, ahtgoma schizoprenie dar, god mașin Christes at schizoprenie at natlaut, aserom, dar când tu gine dat vitratrom, ჩვენ ქრისტეს არ უნდა შევადაროთ თავი, მაშინ თქვენ ქრისტეს ეწინააღმდეგებით, რადგან ქრისტემ გითხრა, გახდი ჩემნაირი. Შენ გევალება გახდე ქრისტესნაირი. Და შენ თუ გინდა მითხრა ქრისტეს როგორ ვადარებ თავს, მაშინ შენ ბოროც ემსახურებ. Იმიტომ რომ ყველა ჩვენგანმა უნდა დავიწყოთ ჩვენი თავის შედარება ქრისტეზე. Რადგან გავიგოთ თუ რას ნიშნავს ქრისტე, ვინ იყო ქრისტე, როგორ გავხდე ქრისტესნაირი. Თუ შედარება არ დაიწყე შენი თავის, ვერასდროს ვერ გადადგავ ნაბიჯებს. Ასე რომ მეგობრებო, ყველა ბოროტი სულის, ყველა ხრიკი, რომელიც სასულიერო ძიახში არის შემცვალი, აღმოიფხვრება ნათელი ძალებით. იცოდეთ. Და ეს უკვე ხდება. მეგობრებო, ახლა დაგემშვიდობებით. ყველას გისურვებთ, ხმლები გქონდეთ ხელში, ანუ ხმლების ხელში ქონა არის ის, რომ თქვენ ყველაფერს ფლობდეთ, რაც კი არსებობს. შინაგანი, თქვენი შინაგანის ფლობა შეძლოთ და თქვენ უკვე ხმალი გეჭირებათ ხელში, როგორც უკვე ვახსენებ ამ ვიდეოში. Და გამარჯობა, წავედი გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.